ყადღე TV3-ზე ბრუნდება პირდაპი ეთერში და მინდა გიამბოთ ერთი კარგი ამბავი მოკლედ გუშინ 18 დეკემბერს თბილისის კლასიკურ გიმნაზიაში საყმაწვილო ენციკლოპედიური საკითხავი წიგნის მოგზაურობა ოლიმპიადში აი სწორედ ეს წიგნი მიყვება მე ხელთ პრეზენტაცია შედგა რომელიც საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ინიციატივით გამოიცა წიგნის ავტორი ირაკლი ლომოურია პრეზენტაცია საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელთან ერთად სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მაღალ ჩინოსნები საქართველოს განათლების სამინისტროს ხელმძღვანელები დედაქალაქის მერის წარმომადგენლები და ოლიმპიური ჩემპიონები ვეტერანი სპორტსმენები თუ სხვა სპორტული ფედერაციების წევრები ესწრებოდნენ წიგნი 5000-იანი ტირაჟით გამოიცა და ძირითადად დარიგდება მოკლედ თბილისსა და რეგიონებში საჯარო სკოლებში იქნება ამ წიგნის გადაცემა სწორედ ამ საინტერესო წიგნის ავტორი ბატონი ირაკლი ლომოური და საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი ბატონი ელგუჯა ბერიშვილი არიან ჩვენი დღევანდელი სტუმრები მოგესალმებით მადლობაზე გადაგიხდით მობრძანებისთვის და ბატონ ირაკლის განსაკუთრებული დიდი მადლობა იმისათვის რომ ესეთის ართას შესანიშნავი სახელმძღვანელო შექმნა ჩვენი პატარებისთვის მაწვილთათვის ესე ქვია ხო მოზარდებისთვის პირველ რიგში მე ჩემაზრს ვიტყვი რომ ეს არის მართლა საუნჯე იმ ადამიანებისთვის ვინც აუცილებლად უნდა გაიზარდონ ჯანსაღ ღირებულებებზე და იმ ჯანსაღ მართლაც ფასეულობებზე რასაც ჩვენი ოლიმპიელების ის დიდი შედეგები და დიდი სიხარულე რომელიც მათ ქვეყანას მიანიჭეს და აჩუქეს რა იყო, ვინ იყო იდეა, ვინ ჩამოყალიბა იდეა, ვინ შექმნა ამ წიგნის შექმნის იდეა და როგორც ჩამოთვალე ალბათ ეს მნიშვნელობა ჰქონდა, თუმცა ალბათ კიდე ეკრებოდა რაღაც გარკვეული ესე ვთქვათ მიზნები ამ წიგნის შექმნას. მოგახსენებ. ბატონი ელგუჯა ბერიშვილი არის ჩვეულებრივი პიროვნება, ჩემი უფროსი მეგობარი. არის ამ პროექტის ხელმძღვანელი. მან შემომთავაზა მე ამ წიგნზე მუშაობა. ეს არ ყოფილა ჩემი იდეა. მე უბრალოდ თავიდან ძალიან დიდი ყოყმანი და ფიქრი დამჭირდა იმისთვის, რომ ეს წინადადება მიმეღო. ამიტომ რთული ამოცანა იყო ჩემს წინაშე. აი თვითონ ბატონი ელგუჯა თვითონაც იტყვის, აი როგორ დაიბადა ეს იდეა, როგორ განხორციელდა ეს პროექტი ოლიმპიურ კომიტეტში. მე შემიძლია ჩემი მხრიდან მოგახსენოთ. ამდენად რთული იყო მუშაობა და საინტერესო. რთული იყო, იმიტომ რომ ესე იგი ოლიმპიური მოძრაობის ისტორია, წარსული, დღევანდელობა, ქართული ოლიმპიელების მიღწევები, ოლიმპიადების ოლიმპიური მოძრაობის და ოლიმპიადების როგორც ანტიკური ასე თანამედროვე მათი მსოფლიო მნიშვნელობა პიერ დე კუბერტენის ვინც აღადგინა თანამედროვე ეპოქაში ეს ოლიმპიადები იმის ღვაწლი რა უამრავი საკითხი იყო რომელიც მოეთხოვდა შესწავლას და სპეციალურ ცოდნას გუჯამ დაამშვიდა რომ შენ ამას მოახერხებ მომცა ლიტერატურა ოლიმპიური კომიტეტის ბიბლიოთეკიდან გამოვიტანე უამრავი წიგნი, ცნობარი თუ სპეციალური თუ უცხოურებზე, ინგლისურად თუ რუსულად, ენციკლოპედიებია. მოკლედ შევისწავლეთ ეს საკითხი, თემა და ხო, რა თავარია, ძალიან ბევრი რა ვილაპარაკო, ეცნები, მოკლედ მოვჭერ. ფორმა იყო გადასაწყვეტი ამ წიგნის. ჩვეულებრივი სტანდარტული თხრობა რომ ყოფილიყო, ეს არ იქნებოდა სახალისო და მოზარდები ამას არ აიღებდა ხელში, ყოველ შემთხვევაში ინტერესი არ გაუჩნდებოდა. ამიტომ მოვიფიქრეთ ფორმა, შევთავაზე გუჯას, რომ მეთქი იქნებ გმირები შემოვიყვანო პერსონაჟები და მხატვრული ელემენტი, რაღაც სიუჟეტის მსგავსი ჩავსვა, თო დიალოგებში იყოს განმოცემული ეს ყველაფერი, რაც გვინდა რომ კითხველმა აღიქვას. და მართლაც მოვიფიქრეთ ეს პერსონაჟები და ეს არის ყველაფერი აი ვისთვისაც არის ეს განკუთვნილი აი მასაკის ბავშვები, ტყუპი და ძმა, ლუკა და ეკა იაშვილები არის ამ წიგნის გმირები რა აქვთ ურთიერთობა სტუმართან, უცხოელთან, ინგლისელია, მეთიუ ჰერბერტი, რომელიც არის აი ამ ოლიმპიური მოძრაობის კვლევარი და ბებია ყავს ქართველი, იაშვილი.
და აი ამ ტყუპების მამამ გიორგიაშვილმა შემთხვევით იპოვა ინტერნეტში ისტორიკოსია და დედა კიდე ყავთ ამ ტყუპებს ხალბატონი მარიამი ინგლისური ენის სპეციალისტი და ამათან ჩამოდის სტუმრად ეს ინგლისელი და ამ ოჯახში ამ ბავშვებს დაუმეგობრდება და ძალიან უნდა რომ ეს თვითონ უყვარს ეს ოლიმპიური თემატიკა და უნდა რომ იმათაც შეაყვაროს და დააინტერესოს. ამიტომ ეს მთელი წიგნი არის აი ამ კაცთან ურთიერთობა, ქართული ოჯახის ურთიერთობა უცხოელ სტუმართან, რომელიც წარმოშობით ქართველი არ არის, მაგრამ ძირები აქვს საქართველოში და ბებია ახსოვს რომ უყვებოდა პატარობაში რომ არის ეგეთი ქვეყანა საქართველო, რომელსაც საუკუნეების განმავლობაში ანადგურებენ და ვერ განადგურებს და ესა საიდუმლო აი როგორ გადარჩა და აი ამ კაცს უბრალოდ ესე საინტერესებს აქ რომ ჩამოდის უნდა დაწეროს წიგნი საქართველოზე და ქართველებზე და ქართულ სპორტზე და ქართულ ოლიმპიელებზე ხო და ამიტომ აი ეს ფორმა მოვიფიქრეთ რომ უფრო სახალისო ყოფილიყო ცოტა დიალოგია ამის კითხვა რაღაცა წარმოისახავ თითქოს კინოს უყურებ ოღონდ შენ თავში ეს როდესაც ხოლ დოკუმენტური მასალა არ არის წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მისაღებია ხატრულ. ხო, რაღაც ემოციურია, უფრო ცოცხალია და ამიტომ შეიძლება უფრო სახალისო საკითხავიც იყოს ბავშვებისთვის. აი გუჯამ თუ შეიძლება. მეც მართლაც ბევრი წიგნი მინახავს გამოცემული, რომელსაც ხოლ ის დოკუმენტური თქვა ის რალი როცა და ის რაღაცა ხოლთ ინფორმაცია როცა იმის ახმას ფაქტები აქვს, თუმცა ხა უცებ რასაც გადავხედე, მეც მართლაც უცებში ამიტრია, იმიტომ რომ ბევრი რაღაც საინტერესო მინახავს. აი ეს არის ფორმა გამოცემის არის ასეთი ნახევრად ხატრული. ალბათ ეს იდეაც ერთობლივად შეიმუშავეთ და რა შეხება იდეას ახლა ზოგადად მე მგონი შენ იცი გიორგი და ვინც ოლიმპიურ მოძრაობას მეტნაკლებად იცნობს ოლიმპიური კომიტეტი გამოირჩევა ამით ამას ყოველგვარი იმის გარეშე ვამბობ რომ არაერთი წიგნი აქვს გამოცემული ჩვენთან ყოველთვის იყო ეს ტრადიცია და ეს გრძელდება ჩვენთან მუშაობს ერთი კაცი ასევე ცნობილი სპორტისტი ძალიან ემზარ ზენაიშვილი გენერალური მდივანია რომელიც იყო თავის დროზე ბევრი ამ საინტერესო წარმოშობის მოთავე და ინიციატორი და სწორედ ამ ზართან საუბრის დროს ჩვენ მივედით იქამდე იმ დასკვნამდე რა თქმა უნდა ლერი ხაბელოვი ოლიმპიური ჩემპიონი ჩაერთო ამ საქმეში და მივიღეთ ერთობლივი გადაწყვეტილება რომ ესეც ციგნი უნდა შეგვეთ და სხვა შორის მე დაგითხა რომ საერთაშორისო ოლიმპიური ქარტი ჩვენი წესდება ჩვენი ერთ-ერთი უპირველესი მოვალეობა სწორედ ის არის ოლიმპიური განათლება თუ ერთ ორ სიტყვაში მოვაქცევთ ამ ყველაფერს გავიტანოთ ბიბლიოთეკაში სწორედ ბავშვებში მოზარდებში და აუხსნათ გავაგებინოთ ეს ყველაფერი და ნუ დანარჩენი ხა ირაკლი მოყვა ჩვენ მეგობრებო რომ ვიყავთ ამავე დროს აი სწორედ ირაკლი აღმოჩნდა მე ღმათ დარწმუნებული ვარ ამაში ეს ადამიანი შემთხვევით არ მეგვიმართავს ირაკლისთვის რომელიც ამ საქმეს კარგად გაართმევდა თავს და ირაკლის ქონდა რაღაც საბაზო ასე ვთქვათ სოდნა სწორედ სპორტის დარგში ირაკლი მუშაობდა წინგზე რომელიც ჩვენ ადრე გავაკეთეთ სპორტის ენციკლოპედიაზე 7-ას გვერდიან წინგზე და გარდა ამისა ნუ ირაკლი არის ძალიან ესეთ სკულპტურულად მკვლევარიც არის ხო მწერალიც არის ძალიან საინტერესო მაგრამ ამავე დროს თუ საქმეს ხელს კიდევს ბოლომდე გამოიკვლია ყველაფერი და მე ხა რა თქმა უნდა ეს არაერთხელ წავიკითხე რედაქტირება პრინციპში ამგან არც არაფერი არ ჭირდებოდა ამას მაგრამ ჩვენ რამდენიმე მომენტი გადავწყვეტეთ და აი მივხვდი ერთ რამეს რომ ეს ერთობლივი ნაშრომია სინამდვილეში ხა გუჯა მაგას არ ამბობ თავდაბალი კაცი ეგრე რა თქმა უნდა ჩვენ ეს ერთად გავაკეთეთ მოკლედ მე აი შემეძლია თქვა მე არ მიყვარს ზოგადად რაღაც საუბარი ჯობია მართლა სხვა მილაპარაკოს მაგრამ ეს ის შემთხვევა როცა ჩვენ გამოგვივიდა კარგი წიგნი და მივხვდით იმისა რომ ეხა ინტერნეტის ეპოქაში და მობილურების და ნუ ინფორმაცია ჰაერში ტრიალებს რა თუ შეიძლება ასე ითქვას აი ბავში როგორც კი პირველს რეკონოს იმდა ეს ორი სიუჟეტია დრამატურგია აქვს თავისი რა კინო ამაზე ხაჟურს კინოს გადაღებაც შეიძლება ანიმაციის უკვე სხვა ფორმა მიწევთ უფრო რაღაცა ელექტრონული ასე ვთქვა თანამედროვე მაგრამ წიგს რაც შეეხება არის ძალიან კარგი და ნუ ბარე გავაგზელებ თუ არ ვიცი კი ბატონო გეკნება უნებრივი იმ ჩვენი ამოცანა ის ხო არ არის სწორედ გვინდოდა რომ ეს დიდი ტირაჟით გამოცემულიყო და ყველა სკოლაში შესულიყო და რა თქმა უნდა ყველა სკოლაში შევა და გარდა ამისა კიდევ შეება საკმაოდ დიდი ნაწილი რომელიც დარიგდება ვისაც აინტერესებს ეს საქმე პირველში იმად გადაეცემა უამრავი საშუალება და ადგილი გვექნება ამისთვის გაიცათ არის თბილისში ოლიმპიური ფესტივალი ახალგაზრდული ევროპის და 1000 აქტივობა იქნება ბავშვები გამოჩნდებიან რომლებიც ჩართულები არიან ამ პროცესში ყველა მიიღებს მოკლედ
Ხოდეშის თარგმნა შეიძლება, მე მგონი იგი ოლიმპიურ ფესტივალს უს უმრებს გადაეცემათ. გიორგი, სხვა შორის, აი კარგია, მე ხა ფიქრობდი რომ ეს მეთქვა, მაგრამ ეხა ამოვარდილი მქონდა ამაზე ავაპირებდი საუბარ ჩვენ. გეგმავთ რომ ეს ითარგმნოს. ჩვენ გამაზე მოლაპარაკებულები ვართ. ეს უნდა ითარგმნოს. არის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტში კონკურსები და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. ხა არ ვიტყვი რომ დარწმუნებული ვარ. თუმცა ესე შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ამუშევარი იქნება, იმიტომ რომ აი ასეთ სხვანაირად დანახული ეხლა ხატული კუთხით ამაძის ამის სახელი მომაცების მეტი რა არ, მაგრამ ეს უნდა მიიტანო, ხომ და დაანახო, დაინტერშეფუთო, გაეგაგებით, ხო და ეს მე მგონი ჩვენ მოახერხეთ და დიზაინიც უკვე თუ მოასარე მაგის ნახვა, ვახტანგ შატაიძეა, ახალგაზრდა ბიჭია, ჩვენი ძალიან დიდი მწერლის ნოგზარ შატაიძის სამწუხაროდ ნოგზარი ცოცხალი არ არის, ჩვენი მეგობრის შვილია, რომელიც მიხედავთ ასეთი ასაკი არა აქვს, რომ დიდი გამოცდილება თითქოს, მაგრამ დიდი ხანია პატარაობიდან ეს საქმე აინტერესებდა, ჩართული იყო და ძალიან კარგად გააკეთა და ირაკლიც როგორც სამეს დავია და ეფექტური გამოფილია. გამოცემა ნამდვილად მაღალი დონისაა და ამ ყველაფერს მე მაინც უმადლი ბატონ ელგუჯას. ელგუჯა რო არ ყოფილიყო ეს სიგნი, არც ეგეთი არ იქნებოდა, არც ეგეთი ლამაზი და არც ეგეთი მშვენიერი. კარგი ძალიან. რა მაინტერესებს, აი გუშინ იგივე პრეზენტაცია იყო ამ სიგნის, სადაც ბრძანდებოდნენ მე ჩამოთვალე იქ სხვა სხვა უწყების ხელმძღვანელები, როგორც განათლების სამინისტროდან, ასევე სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროდან, ჩვენი ოლიმპიური ჩემპიონი მათაც შეაფასეს, ალბათ პირველი ასე ვთქვათ შეფასებები გააკეთეს. რამდენად აქტუალურია და რამდენად მოიწონეს აი ამ სიგნის არსებობა? სხვა შორის პირველი შეფასება გააკეთა თომას ბახმა, რომელიც თვენ ახერხებსინ ჩამოსული იყო საქართველოში ოლიმპიური კომიტეტის იუბილეზე. ეს არის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი, პირველი ადამიანი მსოფლიოს სპორტში და ასევე ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი. ბევრი ადამიანი იყო ჩამოსული, გიორგი შენიცი ამის შესახებ. და სწორედ ჩვენ მოვაწყეთ აი საბილო დღეებში მოსალწე სასახლეში ბავშვების გამოფენა ოლიმპიურ თემაზე და აი პირველი ეგზემპლარები ფაქტიურად სამიდან ჯერ კიდე საღებავს შეუშრალი სამი ციგნი, სწორედ ბახის ავტოგრაფით იქ არის. ოლიმპიური კომიტეტის ყველა პრეზიდენტის უცხრა ყავდა თუ ამცლები საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტის პრეზიდენტი და ავტოგრაფით გადასცა სწორედ თვითონ თომას ბახმა ბავშვებს. ეს არის მართლა იშვიათი რელიქვია, მე სხვა შემშობლებიც იყვნა და უთხარი რომ თქვენ რა თქმა უნდა იცით, მაგრამ უნდა გაუფრთხილდეთ, ეს არ არის ჩვეულებრივი ეგზემპლარები. იგულიანი ადამიანები გამო. რაც შეეხება გუშინდელ შეხვედრას, სხვა შორის იქ ბავშვები იყვნენ აქტიურად ჩართული ამ პირველი გიმნაზიის, თბილისის გიმნაზიის ბავშვები იყვნენ ჩართული, ძალიან აქტიურები იყვნენ, ემოციურები იყვნენ, ჩვენ დავსეთ კითხები და იქ დაახლოებით ვიქტორინა ჩატარდა 30 წიგნი იქ დავარეგეთ ჩვენ და ის ხალხი ვინც აქ ესრებოდა ამას, ვინც ნახა პირველად, ბევრს ჰქონდა ეს უკვე ნანახი, უბრალოდ ჩვენ პრეზენტაციის ფორმა ამისთვის აქამდე არ მეგვიცია. ჩვენ სხვა შორის გეგმავთ და მე თუ რჩება დრო ისე ვირაკლის უნდა დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ადამიანია. ესე იგი კიდე მე ვიცი რომ ყოველთვის თქვენ შემოქმედებითად ძალიან აქტიურობთ ყოველთვის და თქვენი გამოცდილება თითქმის ყოველ წელს ახალ გამოცდილებს თავაზობთ სპორტულ საქართველოს, მარტო საქართველოს ალბათ და ზოგადად მაინტერესებს აი უახლოეს მომავალში კიდე თუ იგებება რამე საინტერესო. ჩვენ ახლა პატანასულიშვილი ასე ძალიან ცნობილი მკვლევარი ოლიმპიური მოძრაობის ხუთომეული გამოვეცით, უკვე დაიბეჭდა ყველა ტომი და უახლეს მომავალში გვექნება ამ წიგნის პრეზენტაცია და აი ამ წიგნს რაც შეეხება, გიორგეს მინდა რაღაც ერთ ფრაზით თქვა, რომ ჩვენ ვაპირებთ ყველა რეგიონში, 12-ვე რეგიონში, დიდ ქალაქებში, გურია, ოზურგეთის ცენტრო თეატრში ალბათ კი არა ესე იქნება, თელავის თეატრში, თქვა სამეგრელოში, ყველა მიმართულებით, აჭარაში, ბათუმში ჩავყავს ოლიმპიური დესანტი, მე ასევე ვეძახი და 5-6 ოლიმპიური ჩემპიონი, ჩვენ ყავს სპეციალური მიკროავტობუსი და ვივლით ბანერებით, ავტორით, რა თქმა უნდა, სხვა შორის ირაკლი ისე კარგად გაერკვა, ჩვენ როცა გადავალთ უკვე სკოლებში, იმედი გვაქვს რომ შემოვიღებთ განათლებას, ოლიმპიურ განათლებას, თუნდაც ორთვიან კურს ბავშვებისათვის, ირაკლი ერთ-ერთი უკვე გამზადებული პედაგოგი იქნება, იმიტომ რომ ამან უკვე არანაკლებიც ის ოლიმპიური ჯამ გამომბაძრეთ. მოკლედ რაც შეეხება გამოცემას, ეს პროცესი რა თქმა უნდა გაგრძელდება და ჩვენ არაერთი ახალი ამბავი გვექნება უკვე მომავალი წლიდან. კეთილი, იმ ქვეყანას, რომელიც ალბათ პოტენციურად ითვლება ოლიმპიზმის ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ და ყველაზე წარმატებულ ქვეყანად,
ამდენად მსმენელია რომ საქართველოს თავის მოსახლეობის რაოდენობით და შეფარდებით ოლიმპიურ ჩემპიონთან სოფლებში ერთ-ერთი უნიკალური და მოწინავეა მართლაც იმსახურებს იმას რომ და ის ჩვენი დიდებული ოლიმპიელები იმსახურებენ იმას რომ ჩვენს ქვეყანაში ბავშვობიდან იყოს განათლება მიღებული მაქსიმალურად მაღალ დონეზე დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ წიგნისთვის და ამ ზოგადად გამოცემისთვის და ჩემი საჩუქრისთვისაც რა თქმა უნდა მობრძანებისთვის სტუდიაში მინდა წარმატებები გისურვოთ მოგვედო შესანიშნავი ადამიანები ყავდნენ სტუდიაში სტუმრად მოგზაურობა ოლიმპიადში საკმაწვილო საკითხავი წიგნი ენციკლოპედიური სახის მისი ავტორი ბატონი ირაკლი ლომოური და საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი ბატონი ელგუჯა ბერიშვილი მე წარმატებებს ვუსურვთ კიდევ ერთხელ და ვისურვებ რომ არაერთი ესეც საინტერესო ნაშრომი შესთავაზოთ ჩვენს ქვეყანაზე ზოგადად თქვენი კარგი და წარმატებული საქმიანობით კიდევ ერთი არაერთი კაი საქმე გააკეთოთ ჩვენი ქვეყნისთვის ჩვენ აუცილებლად კიდევ არაერთხელ მოგიწევთ სტუდიაში მე ამ ინფორმაციით და მოკლედ ამ საინტერესო სტუმრებით გებშვიდობებით უკვე ორ შაბათამდე საინტერესო და სასიამოვნო შაბათ კვირას გისურვებთ დიდი მადლობა ყველას რომ იყავით ჩვენთან ჩვენს რა თქმა უნდა პერსონალს ვინც ყოველდღე იდგა ჩვენს გვერდით